ძნელი დასაჯერებელია, მაგრამ შესაძლოა ასეთი დილემის წინაშე აღმოჩნდეთ. რა შეიძინოთ? პრესტიჟული ბრენდის ბოლო მოდელის სმარტფონი თუ ახალი სახლი? ქართულმა არქიტექტორებმა და დიზაინერებმა შექმნეს კომპაქტური კოტეჯი, რომელსაც წარმოუდგენლად დაბალი ფასი აქვს. აკმაყოფილებს ყველა თანამედროვე სტანდარტს, არის ძალიან პრაქტიკული და არ საჭიროებს რემონტს. პატარა სახლში, რომელიც ზღაპრების წიგნის ილუსტრაციას ჰგავს, უკვე დამონტაჟებულია ყველაფერი, რაც ცხოვრებისთვის არის საჭირო. ახალგაზრდა გამომგონებლებმა საინტერესო იდეისთვის ტექნოპარკის მცირე გრანტი მოიპოვეს. ასე შეიქმნა პირველი ქართული უიაფესი სახლის პროტოტიპი. ეს იქნება სერიული წარმოება კოტეჯების, დამზადება ქარხნული წესით და მისი აწყობა შესაძლებელი იქნება 25 წუთის მანძილზე, რაც პირველი ჩვენი რეკორდია, რომელსაც სავარაუდოდ გავაუმჯობესებთ შემდგომ და მისი აწყობა შეიძლება ყველა ადამიანს, ვისაც არ აქვს ტექნიკური სპეციალური განათლება, შეთავაზებული ფასები რაც არის დღეს ბაზარზე, იმაზე ბევრად იაფი იქნება, იმიტომ რომ ჩვენ ამოღებული გვაქვს ისეთი ხარჯები, როგორიც არის სამშენებლო ბრიგადა, მძიმე ტექნიკა, ამის დამპროექტებლების შეკვეთის მიღება, ასე შემდეგ, ყველაფერი ელექტრონულად მოხდება და ყველაფერი, როგორც ვთქვი, უკვე ქარხნული წესით დამზადდება. რაც უკვე ამ გვაძლევს საშუალებას, რომ ფასი იყოს მინიმალური შეთავაზებულ პროდუქტზე. კოტეჯს გამოარჩევს ისიც, რომ მისი ერთი ადგილიდან მეორეზე გადატანა საკმაოდ ადვილია. შეგიძლიათ ვთქვათ ჯერ ზღვაზე, შემდეგ კი მთაში საკუთარი სახლით წახვიდეთ. კოტეჯი ისევე როგორ მარტივადაც იწყობა, ისევე მარტივად იშლება და შესაძლებელია, რომ ერთი ლოკაციიდან მეორე ლოკაციაზე თქვენთვის სასურველ ნებისმიერ დროს და პირობებში გადაიტანოთ. ასევე შესაძლებელია მისი მანქანის მისაბმელზე დადება და ისე გადატანა დაშლის გარეშე. კონსტრუქციული ნაწილი შედგენილია საერთაშორისო სტანდარტების მიხედვით და აკმაყოფილებს ყველა მოთხოვნას, რაც დღევანდელ დღეს არის ევროპისა თუ ამერიკის ბაზარზე მიღებული სტანდარტი. სხვადასხვა მოდელები იქნება შეთავაზებული S, M და L ზომა, რომელიც ამ ეტაპზე ჩვენი გათვლებით იქნება 6, 9 და 12 კვადრატული. ასევე ვმუშაობთ მათი გადაბმის სისტემებზე, რომ შესაძლებელი იყოს თქვენთვის სასურველი ნებისმიერი ორი ზომა დააკავშიროთ ერთმანეთთან, რაც მოგვცემს იმის საშუალებას, რომ გავზარდოთ საცხოვრებელი ფართის რაოდენობა. გამოგონების ავტორები ვარაუდობენ, რომ საქართველოში ტურიზმის განვითარებასთან ერთად მსგავსი კომფორტული, მობილური და უკიდურესად დაბალი ფასის კოტეჯებზე მოთხოვნა სულ უფრო გაიზრდება. შესაბამისად, პროექტი ტურისტულ ბიზნესში ჩართვასაც ითვალისწინებს. კოტეჯი იმდენად უნივერსალურია თავისი გამოყენების მხრივ, თავისი კომპაქტურობის და ინტერიერის შემადგენელი ნაწილების მხრივ, რომ მისი გამოყენება მრავალი დანიშნულებით შეიძლება ისევე როგორც საცხოვრებელი, ისევე როგორც დამატებითი შენობა ნაგებობა, ისევე როგორც სასტუმროს ტიპის ნომერი. ჩვენ შეთავაზებული გვაქვს ჩვენს Facebook გვერდზეც დევს რენდერები, რა ვარიაციები შეიძლება იყოს ინტერიერში, რომ გამოიყენოს ადამიანმა თავისი დანიშნულების მიხედვით. ტურისტული თვალსაზრისით ვფიქრობთ, რომ ძალიან გამართლებული იქნება მოცემული კოტეჯების განთავსება საქართველოს მასშტაბით და ამასთან დაკავშირებით ჩვენ კიდევ გარკვეული შეთავაზებები გვექნება კონკრეტულად ამ მიმართულებით დაინტერესებული ადამიანებისთვის. ეს კონკრეტული მოდელი, რომელიც 9 კვადრატული მეტრია, ორი ადამიანის სრულ კომფორტზეა გათვლილი, რა თქმა უნდა, დამატებითი ესე ცოტა მეგობრული დარჩენის შემთხვევაში ოთხი ადამიანის თავისუფლად დარჩება კოტეჯში. მობრძანდით. ეს არის ჩვენი კოტეჯი, რომელიც არის 9 კვადრატული. ვიღაცისთვის შეიძლება წარმოუდგენელი იყოს 9 კვადრატულში როგორ შეიძლება კომფორტულად ცხოვრება, მაგრამ სივრცეები არის ისე კარგად განაწილებული, აქ შეგიძლია რომ გაუმასპინძლდე სტუმრებს. ეს არის ძალიან მოსახერხებელი სამუშაო სივრცე. ეს გახლავთ სველი წერტილი, სადაც არის ნიჟარა, არის საშხაპე. ეს არის ჩემი საყვარელი ადგილი, იმიტომ რომ ყველაზე დამალული და მყუდრო სათავსო არის. ზემოთ არის ანტრესოლის ტიპის საწოლი, სადაც ორი ადამიანი თავისუფლად მოთავსდება. ინტერნეტ პლატფორმაზე ჩვენთან, იგივე ტურისტულ ბიზნესს თუ დაუბრუნდებით, იქნება. ბუქინგის სისტემა, სადაც ნებისმიერი ადამიანი, რომელიც შეისყიდის ჩვენგან კოტეჯს კომერციული მიზნისთვის, შემდგომი გაქირავებისთვის, ჩვენ საიტზე განათავსებს ინფორმაციას თავისი კოტეჯის შესახებ და ჩვენი საიტის მეშვეობით საქართველოს ნებისმიერ წერტილში კოტეჯში დამსვენებლის მსურველს შეუძლია მოიძიოს ინფორმაცია სად მდებარეობს, ინტერიერის ფოტოები, მესაკუთრესთან კავშირი და ესე ვთქვათ შუამავლები ვიქნებით დამსვენებელსა და შემთავაზებელს შორის. პლუს მაგას კოტეჯს ექნება თავისუფალი პლატფორმა დიზაინერებისთვის, წარმოებლებისთვის, კოტეჯზე ადაპტირებული ნებისმიერი საგანი, შეიძლება იყოს ეს აქსესუარი, ინტერიერის დეკორაცია, ტენტი, ნებისმიერი რაღაც, რაც კონკრეტულად ჩვენი კოტეჯისთვის იქნება შექმნილი, შეუძლია ადამიანმა განათავსოს ჩვენს ვებგვერდზე და გაყიდოს, რა თქმა უნდა, ჩვენც, ესე ვთქვათ, შუამავლები ვიქნებით ამ ყველაფერში. პლუს რაღაც გასართობი პლატფორმა გვექნება ვებგვერდზე, რომელშიც, ესე ვთქვათ, კოტეჯის მოვლა, რაღაცა განვითარება იქნება შესაძლებელი თამაშის სახით, რომელზეც დაერიცხება მომხმარებლებს ბონუს ქულები და ამ ბონუს ქულების გადასვლას უკვე მერე შეძლებს კონკრეტულ შეთავაზებებში, აქსესუარებში და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი გვაძლევს იმას, რომ შეიქმნება რაღაც ეკოსისტემა კოტეჯის გარშემო, რომელიც იქნება ძალიან ბევრი ადამიანის გამაერთიანებელი რაღაც საკომუნიკაციო პროდუქტი. ახალგაზრდა არქიტექტორების სტარტაპი ინოვაციური და პერსპექტიული პროექტია. არა მხოლოდ ადგილობრივი მნიშვნელობით, არამედ ექსპორტზე გასვლის პერსპექტივითაც. სათანადო ინვესტიციის შემთხვევაში კოტეჯის მობილურობის, კონსტრუქციის სიმარტივისა და ხელმისაწვდომობის გათვალისწინებით, ახალი ქართული სახლი სხვადასხვა ქვეყანაშიც დაიდებს ბინას.